ანაკლიაში საზეიმოდ დაიხურა ბავშვთა და ახალგაზრდობის ცენტრის პროგრამა მომავლის ბანაკი. მაღალი აკადემიური მოსწრების, ეთნიკური, უმცირესობების, საზღვრისპირა რეგიონების წარმომადგენლებთან ერთად დაისვენეს გალისა და პანკისის მკვიდრმა მოზარდებმა, ასევე სასკოლო, სპორტული, ოლიმპიადის მონაწილეებმა. წლევანდელ სეზონზე ბანაკში 23,000-მდე მოზარდი იმყოფებოდა. ჩვენ წეს ანაკლიაში ქონდა ბედნიერება გვემასპინძლა 2300-ზე მეტი ახალგაზრდისათვის. მინდა ვისურვო, რომ ჩვენი ახალგაზრდები დადებითი ემოციები დაბრუნდებიან თავიანთ ოჯახებს და მინდა ვისურვო, რომ წარმატებული და სიკეთით აღსავსე სასწავლო წელი ექნებათ ყველას.